ყავა, სიგარეტი და მზესუმზირა ნათია მოგელაძეს ქართული ოცნების ახალგაზრდულმა ფრთამ კონტროლის პალატასთან დღეს სიმბოლური აქცია ჩაატარა. ახალგაზრდა აქტივისტებმა ბეჟაშვილის უწყების წინ კალათი მიიტანეს, სადაც მათივე თქმით ჭორაობისთვის საჭირო ატრიბუტები ჩააწყვეს. ამ ფორმით აქციის მონაწილეებმა სატელიტური თეფშების დაყადაღება გააპროტესტეს და მოგელაძის სამსახური უკანონო ოქმების შედგენაში დაადანაშაულეს. ახალგაზრდული ფრთის წევრების განმარტებით თეფშების დაყადაღებაზე კონტროლის პალატის მიერ მომზადებული ოქმი იურიდიული მტკიცებულებების ნაცვლად ჭორებზე იყო აგებული. ეს ქართული ოცნების ახალგაზრდული ფრთა მოვიდა კონტროლის პალატასთან, იგივე ჭორების პალატასთან, რამე თუ გააპროტესტოს მათი გადაწყვეტილებები, რომელიც დაფუძნებულია არარეალურ იურიდიულ ფაქტებზე და დოკუმენტაციაზე, არამედ ჭორების დონეზე მიღებული გადაწყვეტილებების ერთობა არის დღეს კონტროლის პალატის მიერ მიღებული გადაწყვეტილება. ხალბატონ მოგელაძეს მოუტანეთ საჭუკრად ყავა, კარტი, მზესუმზირა, მანიკურები და სხვა ისეთი საჭორავა ატრიბუტიკა, რომ მან განაგზოს თავის საქმიანობა და ამით ჩვენ ახალგაზრდები ვაფიქსირებთ ჩვენს დამოკიდებულებას კონტროლის პალატის მიმართ. Thank you.